c'è stato un cimitero che è stato ricordato. Გაოფენა რომელიც ნატოს ცენტრმა გააკეთა მნიშვნელოვანია იმითაც რომ რეალურად გავაცნოთ საზოგადოებას დასაკეთებენ ჩვენი ბიჭები ავღანეთში რამდენად დიდ სამუშაოს წევენ გლობალური უსაფრთხოებისთვის და ავღანური უსაფრთხოებისთვის და ჩემი აზრით კარგია რომ სწორედ უნივერსიტეტში ხდება ესეთი გამოფენა ჩემი აზრით რეგიონებშიც უნდა ჩატარდეს რომ საზოგადოება მეტად იყოს ინფორმირებული ჩვენ ბიჭების დიდ თავდადებაზე, ვაჟკაცობაზე და იმ წვლილზე, რაც შეაქვთ საერთაშორისო უსაფრთხოებაში. ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ახალგაზრდობამ, ისე საერთოდ ჩვენმა მოსახლეობამ, საქართველოს საზოგადოებამ გაიგოს ზედმიწევნით, თუ რამხელა საქმეს აკეთებენ ჩვენი შეიარაღებული ძალები ავღანეთის საერთაშორისო ოპერაციაში მონაწილეობით. მე სიამაყით უნდა აღნიშნო, რომ ეს ვაჟკაცები მართლაც ჭედავენ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მომავალი თაობების ხვალინდელ დღეს. ისინი საკუთარი სიცოცხლის ფასად იქ თავისი სამსახურით მსახურებიან ჩვენს ქვეყანას და უნდა აღინიშნოს, რომ მათი სამსახური, მათი საბრძოლო გამოცდილების დემონსტრირება შეფასებული არის უმაღლეს დონეზე საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. ამაყივარ მართლაც ჩვენი ჯარისკაცების, ჩვენი ოფიცრების საქმიანობით და ბუნებრივია, უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა ქართველმა იცოდეს, თუ რას აკეთებენ, როგორ ასახელებენ მართლაც ჩვენი შვილები. ისინი წარმოადგენენ საუკეთესო სახეს საერთაშორისო ასპარეზზე და ყველაზე კარგად წარმოადგენენ ჩვენ ქვეყანას საერთაშორისო ასპარეზზე.